შუადღემშვიდობის ძურბასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით ყველას და პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს გადაცემა შუადღე ერთსულოვნებაზე. პროგრამას ტრადიციულად იაბედოიძე გაუძღვები, როგორც ყოველთვის სიამოვნებით გავატარებთ თქვენთან ერთად შუადღეს და შევეცდებით საინტერესო, შინაარსიანი და მრავალფეროვანი თემებით დატვირთული პროგრამა შემოგთავაზოთ. გადაცემის პირველი თემა საკმაოდ საინტერესო, მნიშვნელოვანი თემა გახლავთ. კერძოდ ვისაუბრებთ ლოცვის მნიშვნელობაზე. ჩვენი სტუმარი კი არის წყნეთის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი. მოგესალმებით მამა ლევან, ქრისტიანთ გაგილოცავთ. ჭეშმარიტად მშვიდობის დღე მოგცეთ ღმერთმა. გმადლობთ მამა ლევან. პირველ რიგში დავიწყოთ, ფიქრობ, კარგი იქნება განმარტებით, რა მნიშვნელობა აქვს მორწმუნე ადამიანისთვის ლოცვას? ლოცვა ეს ცოცხალი ურთიერთობა ღმერთთან და ერთ-ერთი პირველადი ურთიერთობა ეს ფორმა არის ღმერთთან. ეს არის არც მეტი არც ნაკლები საუბარი. პიროვნების საუბარი ღმერთთან, რომელთაც ის გამოხატავს თავის ემოციურ მდგომარეობას. ეს იქნება დიდების მეტყოლებითი, სავედრებელი, მადლიერება თუ სხვადასხვა რამ, რომელთაც ზოგადად ადამიანი თუნდაც სხვა პერსონასთან დიალოგს წარმართავს, ასევე ღმერთთან თავის სხვა ემოციას ამგვარად წარმართავს და შესაბამისად უფალს ან ადიდებს ნამოქმედარისთვის, ხოტბაში ასხამს, ვითარც ანგელოზნი, ან მადლიერებას გამოხატავს მის ნამოქმედარისთვის, ან და რაიმე თხოვნით მიმართავს. მამალევა, ხშირად ამბობენ, რომ ლოცვას სწავლა უნდა. როგორ შეიძლება თქვათ ადამიანმა მიაღწიოს იმას, რომ ისაუბროს ლოცვით უფალთან? საერთოდ ზოგადად დღეს ასეთი პრაქტიკა არის ხოლმე, რომ ქრისტიანი ხშირად პირდაპირ კონკრეტული მითითებით იწყებს ლოცვანით სარგებლობას, მაგრამ მანამდე აუცილებლად არის საჭირო განმარტება. ეს პრობლემა იქიდან გამომდინარეა, რომ დღეისობით ჯერ ეხლა იწყება საზოგადოების შენება ბავშვობიდანვე ქრისტიანობაში და მანამდე თითოეული ჩვენგანი როდესღაც უცებ მოულოდნელად მივიდა ღმერთთან და ეტაპ-ეტაპ აღზრდა არ მოხდა. და რა თქმა უნდა ის ლოცვანები, რომელიც არის მოცემული თავისი შინაარსით, რომელსაც ვისაუბრებთ, აუცილებელია, მნიშვნელოვანია, მაგრამ პირველ რიგში განმარტებული უნდა იყოს ლოცვის რაობა. ადამიანი არც მეტი არც ნაკლები პირველ რიგში წინასწარ განწყობას უნდა მოიპოვებდეს, რომ ლოცვა ისწავლოს, ანუ ჯერ უნდა განსაზღვროს ვის წინაშე დგება, შემდეგ თავისი გონება ყოველივე ამ ქვეყნიურისგან უნდა გაფანტოს და მან უნდა დასახოს თავის ცნობიერებაში, რომ ყოვლის მხედველ, ყოვლის ცოდნე, ყოველგან მყოფ არს ესაუბრება, რომელიც მისი გულთამხილველია და აუცილებლად განცდა უნდა ჰქონდეს პირველ რიგში საუბრისა. აი ეს მოახდენს გულისხმიერების კონცენტრირებას, რაც ლოცვის აუცილებელი საწინდარია. კეთილი, მორწმუნე ადამიანი დილას აღამოს მკითხულობს ლოცვებს. იქნება ამ ლოცვების მნიშვნელობაზე ვისაუბროთ მამა ლევან, თუ რას ნიშნავს თქვათ ლოცვა ძილის წინ, ლოცვა დილის ლოცვა და ასევე საინტერესოა შვიდგზის ლოცვების მნიშვნელობა, ვიცით რომ ეს ტრადიცია კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით აღდგა კვლავ. კეთილი. დილას აღამოს ლოცვა, რომელიც ადამიანების ცნობიერებაში რაღაც სხვათაგან დავალებულ კანონად შეიჭრება ხოლმე. რას ნიშნავს დილის და საღამოს ლოცვა? ან თუნდაც შვიდგზის ლოცვა, ან თუნდაც ის 9 ჟამნი, რომელიც ადამიანის ქრისტიანის ცხოვრებაში ყოველდღიურად შეიჭრება. ადამიანი ღმერთისგან იწყებს თავის არსებობას, იბადება, უხდავის სული სწორედ ღმერთისგან შეეძინება და შემდეგ მისი ამ ქვეყნიური დასასრული დაისწრით სწორედ ღვთის მიერ აღესრულება და ღმერთში გადაინაცვლოს თავის სულიერი მდგომარეობით. შემდეგ საყოველთაო აღდგომაც ისევ ღვთის მიერ ხდება, ანუ ყოველივე სულა და მიმდინარე პროცესი დასაწყისი და დასასრული თავისთავად ადამიანისა ღვთის მიერ წარემართება, ღვთის მიერ არის ჩაფიქრებული და სწორედ აქედან გამომდინარე, რომ ჩვენი ცხოვრების განმავლობაში ჩვენი ცნობიერების თანამდებობა გვმართებს ღვთისადმი, რომ ჩვენ აქტიური ურთიერთობა უნდა გქონდეს შემოქმედა, რომელიც არის ჩვენი სიცოცხლის, ჩვენი ცხოვრების წყარო და ასევე მასწავლებელი. და აი რაც შეეხება რა კავშირშია ეს დილას-საღამოს ლოცვა, დღე არის ჩვენი ცხოვრების ერთი მონაკვეთი. დილით იწყება დღე, საღამოთი მთავრდება თითოეული ჩვენგანის. და ის სწორედ აი ჩვენი ცხოვრების იმ მონაკვეთსაც ადამიანი იწყებს ღმერთით და ასრულებს ისევ ღმერთს მიაბარებს ღვთისაგან გამოითხოვს და შესთხოვს იმ თან გასავლელ ღამეს. ასევე თუნდაც ჟამნობანი, რომელიც თავის შინაარსით არის შორს წაგვიყვანს მასზე საუბარი, დაწვრილებით განმარტება, ეს ცალკე სასაუბრო თემაა და
შვიდგზის ლოცვანი, რომელიც დრო და დრო ჩვენი გონების კონცენტრირება ისევ ღმერთთან ხდება. ამავე დროს ჩავთოთ თუნდაც ადამიანი, როდესაც ჩვენ შეხვედრია სწავლის წინ, საქმის წინ, საქმის შემდეგ, სწავლის შემდეგ, კვების წინ შემდეგ თუ სხვადასხვა მოქმედების წინ რაღაც ლოცვები. ეს არ არის ბრმა რიტუალიზმი მოქმედება, რომელთაც ადამიანი აღიჭურება. ეს არის ადამიანის ცნობიერება ღმერთის მიერ გამშვალული. ადამიანმა ასე უნდა შეხედოს, თუნდაც აი მარტივად ვთქვათ, რომ ვიწყებ რაღაცა საქმიანობას, ან მოგზაურობას, ან სწავლას, ჩემ გონებას ღვთისაკენ მივდრიკავ. გულისხმიერად, როდესაც მე შემეცნებული მაქვს, რომ ჩემთვის ვინ არის შემოქმედი, რომელშიც მე ჩემი არსი, ჩემი პიროვნება უნდა ვიპოვო, ვისთაც უნდა ვიპოვო, ვინც არის ჩემი ცხოვრების განსაზღვრელი და ვისიც ჩემ ინდივიდუალურობას აღმოვაჩენ, სწორედ ამითი მასთან სიყვარულიდან გამომდინარე და საჭიროებიდან გამომდინარე, მასთან ვიწყებ ყოველწუთიერ ურთიერთობას. აქ რა თქმა უნდა, რაიმე ტექსტების მექანიკური კითხვა არ ხდება, არც მეტი არც ნაკლები ჩემ გონებას ავამოლებ ღმერთამდე და ჩემი გულის სიღრმეში უნდა სხვათაგან შეუმჩნევლად გამოვითხოვ შეეწევნას თანადგომას. შემდეგ აღსრულების შემდეგ მადლიერებას მოვახატებ და აი სწორედ ესეთი ამგვარი დამოკიდებულება ფაქტიურად უწყვეტ კავშირს ახდენს ღმერთთან, რომლითაც ჩვენი გონება რაცაც არ უნდა ვაკეთებდეთ, რაგინ გულისხმიერად არ უნდა ვაკეთებდეთ, მუდამ ღვთივ გამშვალული არის და ამგვარად მადლით წარგვიმართავს საქმეს და ისწორედ ლოცვის შედეგი, რაზეც პირველი კითხვა დამისვით, რომ ლოცვის შედეგი არის განუსაზღვრელი. რამდენადაც ადამიანი გულისხმიერად, რწმენით წარმოსთქვავს ლოცვას, ღვთისადმი თავის გონებას მიდრიკავს, შესაბამისად იქ მოხდება ის, რაც ნებისმიერი მოქმედებით შეუძლებელია. ღვთისაგან მოვიღებთ შეუძლებელს, ღვთისაგან მოვიღებთ ყოველ საქმეში შეწევნას. ის რაც კაცთაგან რადგან თანადგომის სურვილი არ უნდა იყოს შეუძლებელი ხდება, ღვთისგან ყოველივე შესაძლებელია და შესაბამისად ლოცვა ამგვარად ყოველივეზე აღმატებულია და ამგვარად მნიშვნელოვანია ჩვენ ცხოვრებაში. თუნდაც დილას აღამოს ლოცვები, რომელიც წეგან ვახსენეთ, რომ ზოგჯერ ვიღაცა დავალება დღებულობს. დილის და საღამოს ლოცვას შინაარს თუ დაუკვირდება ქრისტიანი, ფაქტიურად მას კმაყოფილების სურვილიც კი უნდა დაეუფლოს, აუცილებლად უნდა დაეუფლოს, რადგანაც იქ როგორც მაცხოვარი საკრალურად მამაოჩვენოს გვასწავლის და ცალსახად რწმენაზე ამახვილებს ყურადღებას და ჩვენი აზრის, სურვილის, ემოციის ორიოდე სიტყვით წარმოთქმას გვასწავლის, ლოცვანშიც ასე არის, დაყოფილია ის იმ სულიერი საჭიროებანით, ერთი მხრივ ლოცვანი გვასწავლის ცხოვრებაში აქცენტს რა არის ჩვენ ცხოვრებაში ღირებული, ფასეული, მნიშვნელოვანი, აუცილებელი, რისკენ უნდა წარმართოს ჩვენი ცნობიერება თუნდაც როგორც ქრისტიანის. ის ლოცვანი ერთგვარი ეტიკეტი არის, რომელიც არათუ უბრალოდ მხოლოდ ღმერთთან ურთიერთობას გვასწავლის, არამედ ჩვენ ცხოვრების საზრზესაც უკარნახობს. შემდეგ იქ ის ყოველივე ხდება ადამიანი პირველ რიგში თუნდაც დილის ლოცვაში იწყებს საკუთარი თავის ღმერთთან ურთიერთობის დამყარებით. თუნდაც ეს ხდება დიდების მეტყველებით, რაღაცის გამოთხოვით, მადლიერებით, ცოდვათა მოტევების თხოვნით და თან რამხელა ღირსებას და ბედნიერებას ანიჭებს ადამიანს, რომ ფაქტიურად ჩვენ იქ ვერ ვნახავთ მხოლობით რიცხვში ლოცვას, ეს მხოლოდ და მხოლოდ სამონაზვნო ლოცვა არის, მხოლობით რიცხვში მიმართული იესოს ლოცვა, დანარჩენი ყოველთვის ჩვენ მრავლობით ფორმაში ვამბობთ. ანუ კრებითად მოვიაზრებთ გარშემოყოფ ნაცნობ თუ უცნობ ადამიანებს, რითაც ჩვენთვის ერთ-ერთგვარი ღვაწლიც არის, ერთგვარი სასყიდელი, საზღაურიც არის, მადლიერებაც არის, ღირსების შეგრძნებაც არის, რომელთაც ჩვენ არა მხოლოდ საკუთარ თავისთვის ვწევთ, არამედ სხვათათვისაც. შემდგომ იქ ხდება დიფერენცირება, ერისთვის ლოცვა, ქვეყნისთვის ლოცვა, მსოფლიოსთვის ლოცვა, ეკლესიისთვის, მშობელთათვის, მოხუცებული, სნეული, მოგზაური, მაჭირვებელი, მდევნელი, ბოროტის ყოფილი, სხვა სარწმუნოებაზე მყოფი, შემცდარი, დაბნეული ადამიანი, განსაცდელში მყოფი, გარდაცვალებული, რომელსაც ყველაზე მეტად მჭირდება და თითო ამ პატარა ფრაზებით, წინადადებებით, ლოცვით ადამიანი თუ კი გულისხმიერებას წარმართავს, უმნიშვნელოვანეს საქმეს აღასრულებს და პირობითად ის 10-15 წუთი, სადაც ადამიანი თავის თავს მიუძღვნის და ღმერთთან ურთიერთობაში დროს გამოყოფს, ამით უმნიშვნელოვანეს საქმეს აღასრულებს და ისევ აქ
არა მექანიკური ქმედებაა საჭირო, არამედ გააზრებული. მსგავსივე ხდება საღამოს ლოცვის დროსაც. და აქვე აღნიშნავ ერთ პატარა პრობლემას, რომელიც აქტიურია ხოლმე მრევლში. მავანი იტყვიან ხოლმე, რომ აი სამოგზაუროდ ვიყავი, სადღაც მომიწია წასვლა, დარჩენა, ლოცვანის წიგნი არ მქონდა. ლოცვანის წიგნი ჩვენ არც მეტი არც ნაკლები, როგორც აღნიშნეთ, გვასწავლის გონება საით მივდრიკოთ, რა არის ჩვენ ცხოვრებაში მნიშვნელოვანი, თუ რა გამოვითხოვოთ, არა მეტად მდარე და ყოფითი საკითხები, არამედ ჯერ უზენაესი მთავარი, რომელიც ჩვენთვის და ჩვენ გარშემოყოფთათვის არის მნიშვნელოვანი და ის ყოფითი ყოველდღიურიც კი თუნდაც უფალი არ თulis იმას აზრახისად, მაგრამ ის იგულისხმება ზოგადად, რადგანაც უფალმა იცის ყოველივე მარტივი სიტყვები ისევ სახარებიდან, მიუტევ უფალსას ფსალმუნიდან, მიუტევ უფალსას რუნვაი შენ და მან გამოგზავრდო შენ, ან და სახარებიდან პირველად ეძიებდე სასუფეველს სათასასიმართლისა მისა და მერმე ყოველი შეგეძინოთ თქვენ. აი სწორედ აქედან გამომდინარე ადამიანი ლოცვანის წიგნი არ მაქვს, დავდგები ლოცვანმა მე ხო უკვე მასავლა უმნიშვნელოვანესი რა არის. დავდგები ჩემი სიტყვებით მასვე აღვასრულებ. ეს ხშირად ხდება ხოლმე, რომ სწორედ აქ უფრო მეტად წარმართება ადამიანის ცნობიერება, უფრო მეტად გულწრფელი და არამექანიკურია ხოლმე. ჩავრთავ მონოტონური გამომდის, რაღაც მონოლოგად გამომდის ხოლმე საუბარი, მაგრამ აქვე ჩავრთავ ერთ ფაქტორსაც. თუ ადამიანს უჭირს, თქვა, დილის ლოცვა, განწყობა ვერ მოიპოვა, ასე შემდეგ. განწყობა აუცილებლად როგორც აღნიშნეთ, ამგვარი მეთოდებით უნდა მოიმოქმედოს, დახუროს ლოცვანის წიგნი და ესაუბროს თავის სიტყვებით უფალს. ღმერთო შემეწიე, მომეცი ძალა რომ გესაუბრო, გაფანტე ჩემი სიზარმაცე, შემოკრიბე ჩემში გულისხმიერება, დამეხმარე რომ გესაუბრო და ამგვარი სიტყვებით შემდეგ თვითონვე წარმოთქვას ის წარმოსათქმელი სავედრებალი, რაც თუნდაც დილით მართებს მას, ან საღამოს მართებს. შესაბამისად, ამგვარ საუბარს თვითონვე იგრძნობს, როგორ ამყარებს გულისხმიერ კონტაქტს ღმერთთან. და გადაშალოს მე ლოცვების წიგნი ბუნებრივად მივაიქამდეთ. თუნდაც ვერ გადაშალოს, თუ ეს სიზარმაცით არ იქნება ძალსახად გამოწვეული, არამედ რაღაცა მისი სისუსტით, სულიერი სისუსტით, ეს უკვე შემდგარი ურთიერთობა, ეს უკვე აღვლენილი ლოცვა არის. მართალია მცირე, მაგრამ მას ლოცვა ქვია. ერთი ესეთი პრაქტიკა არის, რომელიც სავსები ჯანმრთელი მიზეზით არის დასახული და არა იმ რეალობისთვის, რომელიც დგას ჩვენს წინაშე. დილის და საღამოს მოკლე ლოცვა, მცირე წარმოსათქმელი ლოცვა. მე დაკვირვებული ვარ ხოლმე, რომ თუნდაც თითოეულ ჩვენგანს ცხოვრების რაღაცა სულიერი ცხოვრების ზრდის რაღაც პროცესზე, რომ ძალიან მექანიკურად მოვალეობის მოხდის მიზნით წარმოვთქვამთ ხოლმე იმ მოკლე ლოცვას. არამც და არამც. დადგეს თითოეული ჩვენგანი გულისხმიერად გაიაზროს, გონებით უფლის წინაშე წარსდგეს და ნახავს დრო როგორ გაეფანტება, სიზარმაცე როგორ გაეფანტება და იმით ლოცვა შედგება. ის ლოცვაც არ უნდა თქვას ნაჩქარებად, ნაუცბადებად, მოვალეობის მოხდის მიზნით, სადაც ცალი-თვალი და ყურადღება უკვე სხვა საქმეზე აქვს ადამიანს, თუნდაც ძილისკენ და ლოგინისკენ. როდესაც ადამიანს რაიმე მნიშვნელოვანი საქმე აქვს, საპასუხისგებლო საზოგადოებრივად თუ მისი პირადი ინტერესიდან გამომდინარე, მას იმ დროს ემოცია არ აძლევს ძალიან დაღლილსაც კი მოსვენების უფლებას. ქანი ფრთობს ძილს, რაღაცა მოქმედებას მიმართავს, ცივწყალს შეისხამს, ცივ ჰაერზე გავა, სუფთა ჰაერს ჩაყლაპავს, ყავას მიაყოლებს, ან რაღაც მოქმედებას მიმართავს. თუ კი ყოფით საქმისთვის ადამიანი რაგინ მნიშვნელოვანი არ უნდა იყოს ის ყოფითია, ასეთ ძალისხმევას მიმართავს, ლოცვა, რომელიც მის ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანია, სწორედ რომ მართებს მთელი რიგი რაღაცების მოკლება და გარკვეული ძალისხმევის გამოჩენა, რითაც სწორედ უფრო მეტად დაუფასდება ღვთისაგან აი ეს მონდომება. მამონებო, ჩვენ ხშირად გვსმენია და ვიცით კიდევაც თქვა თუნდაც წმინდანთა ცხოვრებიდან, რომ ლოცვას უდიდესი ძალა აქვს და არაერთი სასწაულიც აღუვლელია. იქნებ ლოცვის ძალის მნიშვნელობაზეც რამდენიმე სიტყვით. მაგარი ერთ-ერთი განდეგილი ესეთი ბროშურაც იყო გამოცემული, ესეთი მითივით დადის ხოლმე ქრისტიანებს შორის, თუმცა რეალობაა ის, რასაც ჩვენ პატერიკებში ვიცნობთ, როდესაც უდაბნოში ერთ-ერთი მოღვაწე ნახეს, რომელმაც აღარც დრო იცოდა, რა დრო იყო, რა ხანი გავიდა და როდესაც ამ მომლოცველმა ეს გაიცნო,
ის ეკითხება ეს მაკარი დაყუდებული რომ რა ხდებაო ადრეო როგორ ძველი ქრისტიანები იყვნენო ეტყოდნენ მთასო აქედანო გადადექიო და აქეთ ჩაინთქეო სახარების სიტყვა გამოინაცვლა და არა მთაო შენ არ გეუბნებიო მე ამ ქრისტიანს ვეუბნებიო ადგილს მოიცვლიო ანუ ადამიანს პირველ რიგში ლოცვაში რწმენა ჭირდება ასეც მაცხოვარი მიგვითითებს და ასეთი მაგალითები ხშირად ხდება რომ აი თუნდაც აი მაკარ დაყუდებულს ქონდა ამგვარი სასოება და რწმენა რომ უბრალო მაგალითის მოყოლის დროსაც კი მის წარმოთქმულ სიტყვას მაგალითად ნათქვამ სიტყვას მთა ემორჩილება თუმცა ვიცით რომ პირველ რიგში არა მთათა ცვალებაზეა საუბარი არამედ ალეგორიული ფორმა არის მთა იმ დიდ საზომზეა საუბარი რომლითაც ადამიანი რწმენით დაძლევს ლოცვითი მაგალითები ძალიან ბევრი შეიძლება ვახსენოთ ძალიან რთულია რომელერთ ჩავეჭიდოთ ალბათ წინდასარ მომეფიქრებინა უბრალოდ ლოცვის ძალის მნიშვნელობა თუნდაც აი მარტივი მოქმედება როდესაც აი სწორედ მექანიკურ და გულისხმიერ ლოცვაზე რომ მოვიტანოთ როდესაც ერთ-ერთი მღვდელმთავარი თავისი ეპარქიის მოსალოცად მიდის ტყის პირას გავლილს დაინახავს ის ხიდან ხეზე ვიღაც ადამიანი ხტება ну გახედავს რომ ხიდან ხეზე ტოტიდან ტოტზე ხტება და ამ იმ მომენტში სანამ მეორე ხეზე გადახტება ხელებს აღაპრობს ღმერთს ადიდებს მეორე ხეზე ჩამოეკიდება და ასე მაიმუნივით მოძრაობაშია და მღვდელმთავარს გაუკვირდება და იხმობს ამ ადამიანს და ვინ ხარო და მე ასე განდეგილი მარტო ყოფი ვარო უსწავლელი ადამიანი ვარ და ღმერთს ვადიდებ ყველაფრისთვის რომ ეს რა დიდებული სამყარო შეუქმნიაო და კეთილიო, კარგიო, ამ საზრზე ხო რომ ხარო, მაგრამ ასეთი ფორმითო ხიდაზე ხტეზე ხტუნაობითო რამე რო დაგიშოდესო, ღმერთის დიდება ვის გაუგიაო. კეთილო კაცო, მასწავლეო, მაშინ როგორ ვილოცო და ასწავლა პირჯურის გადაწერა და დიდება აცდას წარმოთქმა. და მადლი მოახსენა. ეპისკოპოსმა გააგრძელა თავისი გზა და გზად მდინარე შემოხვდა და ამ მდინარეზე დაიწყო ფონის ძებნა. და როდესაც შუა მდინარეზე სახედრით გადადის, წყლის ზედაპირზე ესმის ტყაპატყუპის ხმა მოიხედა და წყლის ზედაპირზე ეს ადამიანი მორბის. მეტანიას გაუკეთებს, თაყვანსებს მღვდელმთავარს და ეტყვის ბოდიში მეუფეო შეყოვნებისთვისო, ჯერ დიდება აცდა უნდა წარმოთქო და პირჯვარი უნდა გამოვისახო, თუ ჯერ პირჯვარი გამოვისახო და დიდება აცდა წარმოთქო და მღვდელმთავარმა უთხრა როგორც ადიდებდი ისევ ისე ადიდეო. ისევ და ისევ გულისხმიერებაშია, რომელიც რწმენას განსაზღვრავს და რწმენაშია, რომელიც ლოცვის ხარისხს განსაზღვრავს. მაგალითი საქრისტიანოში ბევრია, რომელიც თითოეულ მორწმუნეს შეუძლია ეს ძალიან ბევრი მოიყვანოს, ჩვენს გარეშეც ეს ამას გაეცნოს, რადგან ღვთისმადლით დღეს უზარმაზარ ლიტერატურაზე გვაქვს ცნობის საშუალება და ნუ რაც მთავარია ზოგადად ჩვენ ცხოვრებაში თუნდაც დროის ყველაზე მცირე მონაკვეთში რასაც შეგვიძლია მივახციოთ, რაც ქმედითი იქნება, ეს არის ცალსახად ლოცვა. რა თქმა უნდა. ოღონდ ერთ რამეს ვიტყვი, ხშირად ადამიანები ისევ მორწმუნეები რა თქმა უნდა გულხურვალეობით, რა თქმა უნდა მორჩილების გამო, რა თქმა უნდა მონდომების გამო მრავალ ლოცვანს აღასრულებენ დაუჯდომელს ფსალმონებს და ეს თუ საკალობელს, მაგრამ თხოვნა და შეხსენება მექნება, რომ მაცხოვრისამებრ არ აღმოჩნდეთ მრავალი, მაგრამ მაცხოვრის სწავლებისამებრ არ აღმოჩნდეთ მრავლის მეტყოლებაში, როდესაც ხშირად ჩვენ რა თქმა უნდა გულმოდგინეთ, თავდადებით ვასრულებთ დაუჯდომლებს და სხვადასხვა მრავალ ლოცვას, მაგრამ იქ გონებას ადგილი არ აქვს, იქ გულისხმიერებას ადგილი არ აქვს. არა მექანიკური გარეგნული ემოციებით, არა თქვათ თეატრალური მიმიკებით, თვალთა აღპრობით თუ რამეთ, არამედ საკუთარ გულში ჩაძირვით, გონების შემოკრებით, ერთი ყურადღებიანი ლოცვა ჯობია 10 დაუჯდომელი სამართლის. და როცა გვიჭირს უფრო მეტად მაშინ მიმართავს ხოლმე უხოსაც გვიხსნის მადლობა გვავიწყდება ხოლმე, ესეც უნდა ითქვას. და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა მართლაც გულში ჩაღრმავება ჭირდება და სწორედ გულის ხედვით დანახვა და ვფიქრობ რომ როდესაც ადამიანს უჭირს და თვალი მისცემს შემწეობას მე უკვე მადლობა უნდა შეწიროს რა თქმა უნდა. ის მაგალითიც რომ არის, როდესაც ტაძრის ერთ-ერთმა მსახურმა ნახა ასეთი მდგომარეობა, უფალმა აჩვენა რომ ტაძარში ბევრნი იყვნენ, მაგრამ ცოტანი ლოცულობდნენ. და აღმოჩნდა რომ ტაძარში მყოფი ადამიანები ყველა ვაჭარი რაღაცაზე ფიქრობდა, მეომარი რაღაცაზე ფიქრობდა, ვიღაცა მშრომელი რაღაცაზე, მხოლოდ ერთი ბავშვი იდგა, რომელიც თავის მშობლის განკურნებას ევედრებოდა ღმერთს.
ძალიან დიდი მადლობა მამა ლევან, როგორც ყოველთვის საინტერესოა ხოლმე თქვენთან შეხვედრა, თქვენი მოსმენა და იმედი მაქვს, რომ შუადღის საშუალებით კიდევ არაერთ თემაზე მოგვიწევს თქვენთან საუბარი და თქვენი დახმარებით მივაწვით სწორედ მაყურებელს მნიშვნელოვან ინფორმაციას. ლოცვის მნიშვნელობაზე გვესაუბრებოდა ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი, წყნეთის წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი ლევან ფიროსმანაშვილი. მომშვიდობებით მამა ლევანს. შუადღეს კი ვაგრძელებთ მეორე ნაწილი გვარის წინ. ახალგაზრდა მეცნიერთა კლუბის წევრებს უმასპინძლებთ უკვე გადაცემის მეორე ნაწილში ცოტა ხანში მცირე ტიხრის შემდეგ ვრუნდებით.